მოგესალმებით სულ ყველას, ესაა არხი გეოგეიმერი და მე დღეს ვიღებ ტანკი ონლაინზე ნომერ მეოთხე let's play-ს ჩემ მეგობრებთან ლუკასთან და საბასთან ერთად მიესალმეთ. მოგესალმებით სულ ყველას. მოგესალმებით სულ ყველას. და ვიღებ let's play-ს ტურ პოლიგონში სპ-ზე. დავსვი ახალი კიტი დავსვი ფრიზიემორი ჰანტერ M1 და ვითამაშებ სამ კუბზე. ესე იგი მე ვთამაშობ Hornet Smoke-ით და ჩვენი მეგობარი საბა Hornet M1 33% პრაკაჩკით და Smoky M1-ით. კა. დავიწყეთ. ფერი ხო მაგარი ეს. წავიდა, ვიგებთ თუ ვაგებთ? მალე არა. მალე დავეწევით, ვაგებთ. ვეცდებით მოვიგოთ ეს ხელი მეგობრებო, გოლდიც იმედიც გვაქვს. საბა არ ამახიო, არ ამახიო, არ ამახიო შენ. აი. მოკლეს ლუკა და. გოლდის იმედი მაქვს და რავი. იმედია კაი let's play-ში შეიძლება გოლდი იყოს, ველოდებით. შეიძლება კი არა, იქნება უეჭველი მთელი რაც დავიწყეთ თამაში. გოლდი არ ყოფილა. მიდი შევავსოთ, შევავსოთ. მიდი მე და შენ. აუ იქნება აქ უეჭველი ვიცი გოლდი თუ არ 16% მაქვს მეგობრებო, მე პრაკაჩკას სმოკზე. M1 სმოკი აქვს და პრაკაჩკა კიდე. კი, დავნახე პიტო რამდენი გოლდი. ჩემი არხი ვინც არის იცით, ჩემი არხი არის Only Games-ი. საბას არხია გეოგამერ საბა. ლუკას არხია გეოგამერ ლუკა. ჩემი არის გეოგეიმერი ბიჭო. ჩემი გეოგეიმერი. გავშალე. გეოგეიმერი ლუკა. არა, ლუკა არ მქვია ბიჭო, გეოგეიმერი მქვია. ხო, გეოგეიმერ ლუკა, ხო? ხო. ხო. ვცდილობ ვასპი გავაძლიერო ერთი მეგობრებო. თუ ჰორნეტი ბიჭო. ეხლა ვასპის და ჰორნეტის. ჰორნეტი დაპრაკაჩკებული მაქვს. ჰორნეტი არ გირჩევნია? აუ ბიჭო, მე პირველ ადგილას მალე გადაუსწრებ. მე შეიძლება მეორეზე გავქაჩო. ხო, არ ვიცი. შეიძლება. არა მგონია, მაგრამ შევეცდები. დაინახე ტიტანი, ტიტანი. მოკლა ტიტანი. ბუმა. აუ, უნდა მოვიგოთ ეს ხელი რა, აი ფონდის კაი ხო, ვიგებთ უკვე ბიჭო, ვიგებთ უკვე, აი. აი, ვიგებთ. დედას გაფიცე. აჰა, შეხედი. ო, ვიგებთ, მეც ეხლა გავაკეთე. წავიდა კიდევ ვავსეთ, მე და ვასემ ცოტი ვავსე. აუ, აა, ჩააძაღლეს ვასემ ცოტი. ვასემ და ცოტი მე შევავსე. ძმა ვასემ ცოტი მე ვარ, ე. ვიცი. ჰეი, მისტერ პოლის. აუ. სამრომბიანია პირველ ადგილზე. საბა, შენ პაპიტოს უსმენ, ხო? არა, პაპიტო. აბა რომელს უსმენ? პაპიტო არ წავიდა ეხლა პოინტზე ვარ და მომკლეს. ლუკა, რომელი მუსიკა გიყვარს შენ ყველაზე ძალიან? რავი, აბა. რომელი? მე ამას. მარველ ხუთის ისაა. მარველ ხუთის? მეც, მარველ ხუთის შაგარ და მარველ ხუთის სვაგერ სუა თუ რაღაცა. შაგარ? ხო. შაგარ. იასფირ. მე შაგარ და animals like animals. მე გამიგე. იცი რა? მაკაცებო, მიყვარს მე. ჯერ მიყვარს. DJ Snake-ი. მერე მიყვარს. რა გაჩითა? აუ მაი ისა ის მიყვარს ბიჭო. მოიცა? რა? ხო, ის მიყვარს კიდე Animals-ი და კიდევ მიყვარს ისა. შაგარ ხო? შაგარს მიყვარს, ხო, შაგარი მიყვარს. სკრილექსის მაგარი მუსიკა. ხო და ის ფულმარა ვარ, მოდი. და რო აწერია ეგ. აქ ვერ შევავსე. იმაში არ შეგეშალოთ ბიჭო, ფულმარა ვარ. დამფლებმა. ბიჭო, ე რიოში გოლდი იყო და ვერ დავინახე და ბოლო თვალი მოვკარი ბიჭო. ე მეგობრებო, გოლდს და გოლდი იყო. მეგობრებო, რო იცოდეს დღეს ლუკამ აიღო ორი გოლდი, მე ერთი. მე ავიღე ორი გოლდი. მე ორი გოლდი გავმაზე ბიჭო, ორი გოლდის იყო. საბამ ორი გოლდი გამაზა, რადგან ნუბია. ხო, ძმაო, მიღწევა, ე არ იცოდი შენ? ტივი ეს აი, ეხლა მაგაზე ლაპარაკი აღარ მოდი მინდა. ტიტანო, მოდი აქ. აუ, ეს ტიტან ცეცხლით დატოვოს ნგრად. ოპა, მომკლეს, კიდე პოინტთან მომკლეს. აუ, მაღლა უნდა დავიდე, მაღლიდან უნდა დავუშვა ეხა. საბა, შენ მაღლა ადი, მე პოინტთან ვიქნები და ლუკას. გავს. აი, მემორი ყავს. დავადი. What the fuck? განარე, მიდი, განარე. ბიჭო. ნარავ, ნარავ. ლუკა, let's play-ისთვის განარე. აუ, ბიჭო, ერთიანმა. აა, ის კლავიატურა მქონდა გამორთული და. ბიჭო, დავაბეჩაოთ ეგ და აუ, ჩემი ერმა კიდე არ მატარებს და არ მატარებს. ე, გამაჭირა. დავაბეჩაოთ ეგ დამპლევი. What the fuck? აუ, აუ, შევასო, შევასო. ბიჭო, და გეხმარები, გეხმარ. აუ, სამივე მოკლეს. არ და სიცეცხლისთვის უნდა დამეჭირა და ვეღარ მე მოვასწარ. მაღლი დავუშვებ ე ამას. ხო. შენ? ხო, მე. სმოკით თამაშობ? სმოკი? გოლდი მეღონა? აუ, გადი დიკო რა. წავიდა. აუ, ბრონი გავნარე რა, ნუბი ვარ. მომკლავდნენ და მაშინ გავნარე. აუ, სიცოცხლე კი არ ინარება. მე ვაიმე. ო, აღარ გავგე. საბა, ნუ კივი ხარ რა. გავს. ისა გრომი ავამინუსე, მე ვეხმის. დავაი დავუშვი ლუკა მაგას, ჩემი გაყინულია რა. მან რო იცი და ამინუსებული რო აგდიო. დავაი ეს მაღლი დამოკლავენ ამას. წავიდა. სამიანი დედიშკა ჩავერთე ეგრევე მოდითა. დავაი მიდი. საღო ფანი ვარ. აა ერთიანი გავნარე. What the fuck, გავნარე. ის რა მიტყდება, გოლდისთვის არც ბრონი არა მაქვს, არც ჰპ. აუ მე ყველაფერი მაქვს 45-ზე ნაკლები არაფერი არ მაქვს. აფა. მინა 4 რომ მაქვს ღალა. კაპანი გავადიდე ყველას ბიჭო. ბიატყლაშ. წავ. და მეგობრებო, M2 ისა მაქვს, რა ქვია? აი ეს დაცვები როა, M2 მაქვს. შენი რა დროს მივეცი დელეთეს რა ნუ სმოკისგან მაქვს დაცვა და რელსასგან მაქვს აი დაცვა. დუფა. წავიდა დაიჭრა ჰაკერი, ჰაკერი. ჰაკერი? ხო, შენ უკან ტვინსი როგორ ამოტრიალდა, ამინუსებული იყო. კაი, რაც მთავარია საშიფრინის ჰაკერია რომ. მოდი, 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 მოდი. მარა არის ბიჭო. ჰა იმ ფრენის ჰაკი აქვს, აბა როგორ ამოტრიალდა. აუ, კაით რა, ძლივს ერთი გოლდი მინდა რომ იყოს და აუ, კარგი ფრენის რა გოლდი იყოს რა. დავაკლავ ეგრევე, დაიცადე მირეკავე. კარგი. ბიჭო, გოლდი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფონდია. ხო. იქნება გოლდი. ხო. 10,000-მდე ავარ, მო. არა. ოპა, წავიდა. მიდი, მიდი, გაცენი, ერთიანი. გავნარე სიცოცხლე. აუ ბიჭო, ვიღაცები ხო გოლდ ბოქს ვიდრე ვიცი. რა? ვა, პირველ ადგილზე ვარ, იო. ო, და გილოცავ. მე ბოლო ადგილზე ვარ და ხო, კაი, გაგითიშავ. კაი. გავაგზავნე? კაი, ლუკა მორჩა ლაპარაკს. ლუკა პირველ ადგილზე ვარ, იო. ლოცავ, მრავალს დაესწარი. არაფრის, არაფრის. გაიხადე. დავაი, იყო? აუ, ძმაო, მე ბოლო ადგილზე ვარ. საბა შენ დააწერე, დააწერე, დააწერე. 111 მაქვს, ე. აი, ეს თუ იყო იო! არ მგერა რო სტეიჯი გოლდი გავაგე. ვუთხრათ, ე? მე ვიცი. სად არის? თუ არ ვიცი, არა ეს არა. აქ არ არის, სად არის? აჰა, მოსახტომთანაა იქ, დაბლა. კლე 3-0. უ, მიდი რა, ლუკაჩო. რა არ ვარდება ვაიმე? ეგ ადგილი მიყვარს ყველაზე ძალიან. ვარდება? კი, წამოვიდა უკვე. მიდი, წავიდა. აუ, ჰაკერმა აიღო. ჰაკერმა, არა, არ აიღო ჰაკერმა, თავზე შეგაჯდა ლუკა შენ. არა და სად ვიღებდი? აუ, ლუკა რა მაგარი გოლდია გაცალეს. ვერ შეიმჩნიე ლუკა თავზე რო გყავდა? არა ბიჭო, წამირა დამახტა, თორე ეგრევე ჩემი იყო. ხო, შენი არა იყო. და let's play-ში გოლდია, მაგრამ მეგობრებო, მთავარია გოლდი იყოს, კაი, გოლდი იყო let's play-ში, კაი let's play იქნება. მეგობრებო, მეორეს დააწეროს. ბიჭო, აბა ხო ნერვები გამიწყალა. ბიჭო ლუკა, ხო. ხო, ეს ორი რო დამთავრდება let's play-ს რთავ, ხო? ხო. და აუ, მე გოლდი თუ იყო, მერე დავიწყებ let's play-ს. შეიძლება ამ ტურში გოლდი კიდე იყოს. მგონი იქნება. იქნება ბიჭო. არა მგონია. ის კიდე 16000-მდე აი რა სირცხვილი ბიჭო, ერთ საათიან ტურში ხუთი გოლდი მივარდება ხოლმე და აქ ერთი ჩამოვარდა მართლა. ლუკა, მე ამის მერე კიდევ ვრჩები ამ ტურში. მეც. მეც, იმიტომ რომ მაგარი ტურია. ოპა. ვეწევით, ვეწევით. ბიჭო, მე ტო. ეს ხელი აუ ვერ მოვიგოთ. ვეწევით ბიჭო. რა აუ, ვიკი არ დამაყენებინოთ ეხლა, არ გამანერვიულოთ. მერე ე, დაიწერე ვიღაცა მოვკალი. ილოცავ მიღწევა ჯი. წავიდა, მიდი რა, დავაპოინთოთ. დავაქვიანე. ბიჭო, ჯერ 100-ც ვერ ავედით, ნახე. დააპოინთე, ეგ იაფასიანი მოთამაშეები. იაფასიანი. აუ ბიჭო, დამპალი აუ ფაქ რა. გოლდი რატო ვერ ავიღე? მაგაზე ეხლა ნერვები მეშლება. იაფასიანი ტანკი ონლაინის მოთამაშეები. იაფასიანი ტანკი ონლაინი კი არა იფასიანი არის, ისა დებილია, ისა პროვოკატორი. დებილია? ამან ვაფშე პროვოკატორიო, რაზე ვლაპარაკობ? რავი შენ? რავი შენ? რავი შენ? წავიდა შევავსეთ, იო! ბიჭო, ეს ხელი მოვიგოთ, რამდენ პონტს გამოვიტანთ, პროსტა ხადავი. თან რა კაი let's play გამოვა ტურს რომ მოვიგებთ. ხო და ის და რა გოლდიც რო იქნება. ბიჭო, გარნეტ ოფიცერი რო წერია მაგას უკვე გადავცდი. ორშაბათს უეჭველი გადავა რანგზე. მე დღეს გადავალ უეჭველი. რა თქმა უნდა თუ ვითამაში და არ დამიზარა თამაში. არა, ხვალ გადავალ მე. ხვალ? აუ, არა, არა, შენ მალე გადახვალ. მეთქი რანკაპის ვიდეო გადავიყევდით, ორივე რო რანგზე გადავდივართ რა ე. მე ძალიან მალე გადავალ ბიჭო, ძალიან ძალიან. იცი. მე ერთი ორი წელი. ერთი ორი წელი საბა რანგზე ვერ გადმოვა. 7 წელია საბას გოლდი! გოლდი! დედა მომიკვდეს რა ხდება გოლდი! ლუკა! ესაა ჩვენი მნიშვნელოვანი რაღაცა. სადა? მგონი ვიცი. აა, სახურავზეა. სახურავზეა? ხო, სახურავზეა. ცოტი სად დგას? გაიწვიე რა ლუკა, please. აუ ეს დამიშვებს, ვერ გავიწევი. რა დამპალია, რა დამპალია, რა დამპალია ღმერთ. ჰაკერობით აიღო. ჰაკერი, ჰაკერი. აუ, ჰაკერმა აიღო ბიჭო. აუ, let's play-ში ორი გოლდი. მეგობრებო, ჰაკერი იყო, ვერც ერთი ვერ ავიღებდით. აუ რა მაგარი ჰაკერია რა. ვა, კიდე რო იყოს ჰაკერი ნეტა გავიდეს რა, აღარ იყოს. ჰაკერები რა არის, ტო ვიდეო ხო გადაიღე და ვოტე იმას ქენი. ონლაინს გაუგზავნე ეგ ვიდეო ამოჭერი და დაადონ ბანი. დაადებენ ხო ბიჭო? რას იზავე? ჰაკერი. აუ რა ფაქ ნერვები მეშლება. აი ნერვები მეთხრება, აი წეღანაც მაგან აიღო, ვიცი. არა მაგან არ აიღო წეღან. ჰორნეტ თეცხმა აიღო, ხო? ხო, წეღან ჰორნეტ თეცხმა აიღო. ეგ მე და ვასე ცოტი ვესწრებით ეხლა. მე და საბა. What the fuck რა. ლუკა იაფასიანი ჰაკერი. არა ხო, გავაგზავნოთ მეგობრებო. ვიგებთ, ვიგებთ. ვიგებთ, ბიჭო, ვიგებთ. ვიგებთ ეს. ვიგებთ. გოლდი არა, მაგრამ ტური მოვიგეთ მეგობრებო. არა რა უშავს მაგარია. მეგობრებო. მაგრამ მთავარია ტური მოვიგოთ. აქედან ძალიან ბევრი გამოვიტან. ჯაბოსტ ბანამო. ჯაბოსტ საბა შენ არ ვიცი, მაგრამ მე და ლუკა რო ბევრს გამოვიტანთ, ეგ ვიცი. მე 1000 უეჭველი გამოვიტან. 1000, მე 1000-ზე მეტს. ხო, არა 1000-ზეც მეტ გამოვიტან, ერთი, ორით, ან სამით, ან ხუთით, ან რა რა. 1000 ბიჭო, ერთი. შენ იქნები 1300 ან 1400. შენ ძალიან ბევრს გამოიტან, ლუკა. მე ერთი 1300 მე ლუკა გამოიტანს 2000 ვერა, მაგრამ 1600, აი დაიმახსოვრე, 1600-მდე გამოიტანს ლუკა, 1700 1600. 1600 1700 დაიმახსოვრე. დათორდე ჯერ ტური და რამდენი ფონდი ლუკა 1000-საც ვერ გამოიტან. ფონდს დაანახეთ. მე? ხო, აბა დავლა ჩაიხედე. ფონდი ნახეთ ბიჭებო. 1000-საც ვერ გამოიტან. ხო, საბა, აბა დაბლა ჩაიხედე. აბა საბას რა მნიშვნელობა 157 აქვს ის. სწორედ. ხო. მეგობრებო, იქნება ეს ხელი მოვიგოთ რა. აუ ნარა მაინც მქონდეს, იცი როგორ ვნარავ ხოლმე ბიჭო, მე ტურებში. ვნარავ ბიჭო ეხლა. ნარავ? სიო ნარავ ეხლა. სიო. ძალიან ეხლა ბევრნი არიან დედე ჩავუშვებ. სიო ეგრევე დავალუქე ყველა. აუ გესვრიან. აუ let's play-ში ორი გოლდი, რა მაგარია, მაგრამ ორივე ჰაკერმა რო აიღო. ეგ ბანძი ბიჭო. ის მერე ვეც იმედი მექნება რომ გავიდეს. ხო, მეც ვაფშე ვერ შანსი არა ვრჩები მე. მეც ვრჩები. პირველზე ხარ ლუკა, მაგრამ ვიგებთ და მგონი დროებით. დროებით. ფრე მაინც დამთავრდეს, ფრე ბიჭო, ფრე. რა ფრე ბიჭო უგე. ფრე მოვიგოთ კაცო. ფრე რო დამთავრდეს მოგებას ბიჭო. სულ არა, სულ წაგებას მოგება არ ჯობია? არა. არა? მე არა ის სამბარცხველად უნდა დავფრევდეთ. ან წაგება ან მოგება. შედებილო. წაგება ფრე არ ჯობია? ან წაგება მოგება. ის სპარტა და მოკლეს, მე მეგონა მოკლა. დედე მოდი რა. დედეს რო ნარავ მაგასა მერე წამებში ჰკრავენ და რა აზრი აქვს ბაბას გაფიცი. ვინ კლავს ბიჭო წამებში, აგერ არ კლავ წამებში. ვიკრავე სიცოცხლესა შე. წავედი ბიჭო სიცოცხლეც გავნარი აგერ მოდი აქ ეს. თან იცი რატო გავნარავდი შენ ადგილას let's play-ს რო ვიღებ. Let's play-ს რო ვიღებ და ჩემი კაი რასა გავაკეთებდი, იცი ჩემი კაი ახლა რა არ გადამარიო. აუ რა მინდა კიდე გოლდი, გოლდი მინდა რა. რა შეგინდა კიდე ჰაკერი აიღებს? მაგას ნემების მოთხრას მირჩევნია სულ არ იყოს. ვაფშე ერთი გოლი. ხელი ვისა პოინტს ხელი ბიჭო. ბიჭო, ე ვიდეოს დააწერე GTA 5 Gold Box. რა GTA 5 ბიჭო? რა GTA 5 ხო არ გაგიჟდი. აუ აბა რა მითხრა რა ხომ არ გაგიჟდიო ბიჭო, გამაგიჟა ეგრე. ვაიმე ვაგებთ სასთიქად. სასთიქად ბათო რატო მე ბიჭო ჩავდივარ ფოინტზე წამებში რა უცბად ვკვდები ეგრევე. ლუკა შენ გვერდზე ვიღაცა. რა გინდა? რა ჩემს გვერდზე ვაფშე შენ სადა ხარ ე? What the? სამივე პოინტზე ვართ. ოპა, წავიდა ეხლა სიცოცხლე დამithმე ბიჭო. მალე ჰა. აჰა, მომკლეს ეხლა შენი იყო. ე, კაით რა, ბიჭებო, კაით რა. კაი რა, ეხლა მოვიგოთ რა, აღარ უნდა ბევრი ბლატავი. მოგებასთან არა უნდა. ბლატაობენ ეხლა და უყვართ რა. რო იგებენ რა და ბლატაობენ. თუ ლუკა, კაი, განარე განარე, შეავსე პოინტი, ერთ წამში კიდე აგვივსებენ. რატო ბიჭო ის ერთი წამი რა გინდა? ლუკა იყავი ფლაგთან რა, დებილები არიან ესე. ფლაგთან ამან. საბა, ქფ-ში ხომ არ გონია თავი? ბიჭო, ამოწიე ძალიან ნოლი აქვს სიცოცხლე მაგ ცეცხლს. მართლა? ხო. ბიჭებო, უნდა მოვქაჩო ტანკი. აუ, ამა ტანკიო რა ნუბია, ნუბ, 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 ნუბ. საბა, კაი რა, არ ილაპარაკო ჯობია. ტანკი კი არა, ის ტური ამოვქაჩოთ. ჯერ ტურიო, მერე ტანკიო. ჯერ ტურიო, მერე ტანკიო, მერე დროშა დაიცავიო, ფლაგიო, ხო? წავიდა, მიდი ეს კარი ხანი ჩვენია პოინტი. კაი let's play გამოვა. ნა, რატო? ამას მე მოგაშორებ, ამასაც მე მოგაშორებ. სკაპ შენი. ო, დიქს ვეღარ მოგაშორებ. აა, რატომაც არა ძმაო? ალე მაო. კაი აქ პოინტი. ვაიმე ეს ხელი მოვიგოთ, ფაკ. ვაიმე მო 2000-ზე ვარ უკვე. რა? 2000 გამოიტან უეჭველი ვიცი. თუ მოვი. ოიმე ვიცებ ყველაფერს გამოვიტანთ. ჩქი ცოდვა ვეცებით. ვა ხარ 21 500 გამოვიტანთ. ვა ხარ შევავსებინოთ ამათი ე. შენ დაინახე. წავიდა, მიდი, წავიდა. შევავსეთ. რა ქაია ჯო ისე შევსება და მევსება. დაინახე უკეთ ბიჭო. ლუკიტო, ის აიღე დედე. მარას ვიზავ ძმაო ალემაო. წავა მე დედეს. კაცებ როვა თბილისი. მიდი. მანდ მაქვს ვიდრე ბრძოლას დავუშვით, ე? ავ დედე იანს უკლავ ეხლა და ვერ მოვკალი, მომილოცეთ. აა სიცოცხლეს რა საღო ლუკა შენი ფანი ვარ. შევავსეთ პოინტი ჩათვალე. აფან ძმაო, შენ ხარ დრუგერი. აი ეგ გარი. შენი პალატონეზე ვეღარ ქაჩავ. ე გეუბნები ერთი წამი გვაქვს მეთქი პოინტი. აუ აუ ტიტან ფრიზ ემორები ჩამოეთრეს ეგ მძორი. მოდი, მოდი, მოდი ბიჭო. მოდი შენ. შენ მინაზე ხო არ ავიწვეტი. ძმებო, მინა აქვს ვიღაცას დადებული. ოპა, ოპა, აი აი ცეცხლი, ცეცხლი, დაუშვი მაგის. დაუშვი. წავიდა დაბლა ვარ. დედესაც გავნარავ, სიცოცხლესაც გავნარავ. ბიჭო, იცი რა ვქენი? შობელ იმინ ეგრე რა, შობელ ძაღლურად გამიარა ლურჯმა გუნდულ თიმმა იმაზე რა გოლდი იყო და შობელ ძაღლურად და იმენა ძაღლიშვილურად გამიარა ეგრე გვერდზე და მეთქი ბიჭო დაუძახე ბიჭო მოდი აქა მეთქი და მოვიდა ბიჭო რა საქმე გაქვსო და ძაღლიშვილურად ვის გაუარე მეთქი და რო ტენის სმოკი დავაჯახე ცხვირში და მომკლა. აუ რა ოპა. მოწვა. გოლდი მაინც ვერ აიღე. აუ 111 კაცს მოვკალი. ჩო ვიგებთ? ვახ ჩემი ვიგებთ? არ არსებობს. ვიგებთ თო ვახ ჩემი მე თუ არ ყოფ მე თუ აქ არ ვიყო, ჩემი კაი ეს ხელი თუ არ წაგიღოთ. ოღონდაც არა? ამბობდი ახლა გეყობა გაანებე თავი გადმოდი. გოლდი! გოლდი! გოლდი დამაცადე. გოლდი! ფერი აღარა გაქვს ახლა. ძმებო რაღაცა გოლდია, გოლდია. გეყოფა ადექი. ლუკა დაანებე თავი. ვაიმე მე ვუტავი გამანებე. არა. შენი ძმა როგორ იცინის? იმაზეა ე! სად? კუნძულის პონტი რომაა, ტრუბაზე თუ რაღაცაზე, რაღაც ქვია რა. აა ხო, ვიცი. ვიცი. სად? თი მაინც ავიღო, ჩემი დეიას თუ დეი. ჩემია, ჩემი კაი. ჰაკერი. ტანკი ონინე თივი ეგრე. არა. ფაკ, სად დამაცალეს? ბიჭო, ვიგებთ მალე პოინტს მივხედოთ ეხლა. სიო გოლდი არ მაინტერესებს პოინტი ვიღო. რა, რამდენი გოლდი გამაგეს? სამი გოლდი იყო. სამი გოლდი იყო, არ მჯერა. აი მის სასწაული მეგობრებო. ორი ზედიზეთ ერთად. ლუკა ვაგებთ. რა ვაგებთ? ახლა ჩალათაშვილი ატეხავს ქაუნთერი ვითამაშოთ რა. იმათკენაც ნარავს ტო ტიტანი. აი მე კი გადავეფარები, მაგრამ თქვენ რა გეშველებათ მერე. ბიჭო, უნდა გაუნარავ, ესე ვერ მოკლავ ტიტანს. დამაცადე სიცოცხლე. What the fuck? Wow! პიზდეც, ბიჭო, სამი გოლდი იყო. მედი არა, მგონი წავაგებთ, ტო, უნდა მიხედოთ თამაშს. თამაში უნდა მივსხო და ვითამაშოთ. რა დამპლიური ჰაკერები არიან ჩემი. მიდი ლუკა. ჰაკერმა აიღო ბიჭო კიდე. იცი ძმა? განარე საღო. ამას მე მოგაშორებ. აა გადავიფიქრე, ანდაც მე მოგაშორებ. აუ, მე ამათ ვუშვებ, რაც შემიძლია. გადი, ანდა ტიტანმა აიღოს. ფაკ, რატო? გავნარავ, რაც მაქვს, მინას გავნარავ, მეტი არაფერი არ მაბადი. მინას განარავ? თუ გინდა გავნარავ, ლუკა, არ მენანება. შენთვის ყველაფერს განვარავ. სიცოცხლეს, ბრონის და დედეშკას გარდა. What the fuck? What the fuck? ორი მინა მაქვს, ძმაო. მე ოთხი. გილოცავ, საბა. წავიდა განარე. არ ვავსებინებ. გეჟე ვარ, გეჟე, ნადერე ვარ, ბიჭო, ნადირი. ბიჭო, შენ რა ხარ ნადირი, მე რო არ ყოფილიყავი ამ ხელზე, მეტი! ვინ რას მოიგებდა ბიჭო ნეტა. მეტი! ვაიმე! ბიჭო, 2000-ზე რო ვიგებთ ბიჭო, ვიგებთ. აუ, ამან ეხლა დაინახა, ე. საბა ეხლა დაინახე რომ ვიგებთ. აუ ლუკა მიდი ეხლა შენი იმედი ვარ თუ არ განა რომ წავაქეთ. წავიდა. აუ ვეღარ მოვასწარი განარვა. მერე რა მაინც. წავიდა ლუკა, ეხარ. შენ თუ არა მე შევავსებ. დაინახე 14000-ია ფონდი. დედო 1000 რო არ გამოვიტანო იმენა გადავბუგავ ტანკი ონლაინს. რა, ვიცი რომ სამართალიანია ტანკი ონლაინი და 2000 გამოვიტან უეჭველი, 2000 და კიდე რო გამიორმაგებს. ხეც, ხეც. 2000 პრემიუმი ხო არა გაქვს? არა ბიჭო, რა პრემიუმი? პრემიუმი რო ქონოდე. ვაიმე ეგრე ხომ მქონებოდა 20000. ლუკა, ლუკა მიდი უნდა მოვიგოთ ეხლა, ე. ძალიან დაძაბულად დაგვეწიენ. What the fuck? Fuck, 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 შევავსეთ ეგ. რა ცოტა ღამაკლია რანგზე. მართლა დედა დაიფიცე. ვაიმე რა ცოტა ზურა. 1500 მაკლია რანგზე. 1500? ხო. ერთ დღეში ბიჭო სამ კუბზე ორ კუბიდან ერთ დღეში სამ კუბზე გადავიდა ხალხ. სამ კუბიდან ოთხ კუბზე, სამ კუბიდან დღეს გადავედი სამ კუბზე, სამ კუბიდან ოთხ კუბზე გადავდივარ. მიდი მეგობრებო, ვაიმე ცხრით. ვაიმე, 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 ვაიმე არ მჯერა მეგობრებო. ვაიმე მოვიგეთ. იო! მოვიგებთ! არ მჯერა! იო! 1802. What the fuck? ლუკა, ამ ხელა ბასო ხარ, რა გჭირდება ჩემი დუნდიანი დურუსი. 301, 301. არ დღეისთვის ნახვამდის დღეისთვის სულ ეს იყო. დალაიქეთ არხი, დააკომენტარეთ და ნახვამდის..